ვიყურებ და უსმენთ მაესტროს აღმშვიდობის შაო რამიშვილი და მედიანე ტრაპაიძეც არ მოგიდგენთ გადაცემას სუბიექტური აზრი ჩვენი თანაწამყვანი იქნება ისევ ინგა გრიგოლია კვირის ბოლომდე საღამშვიდობის მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლო სასიამოვნოც არის და საპასუხობლოც და ცოტა საშიშიც ორა ესეთ ჩვენიერ ქალბატონთან წაყვანა იმიტომ რომ რაღაცნაირად ქალური ფლუიდები გადმოდის შემზე და ხანდახან ორიენტაციას კარგავ ზონას თორებას და აბდაუბდას და ეს შეგონება შენ ტყუილად არ მოგისმენია რაც ბატონმა კვილაშვილმა ბრძანა და ჟურნალისტებსაც ეხება ნუ დამაბრუნებთ ხოლმე არა ისეთი თემით გახსენი რომ ისევ ავტომატურად წამოვიდა ეს კვილაშვილი თავისი ეს თემა ფროიდი მუდმივად ჩვენ შორის არის თუმცა ხანდახან მიკროფონი მხოლოდ მიკროფონია ეცი და სხვა რამე ასოციაცია რა თქმა უნდა შესაბამისად შეიძლება რომ ქონდეს კი კი უამრავი ადამიანია მაგრამ კვილაშვილის გამონათქვამს რაც შეიძლება არა პროფესიონალი ჟურნალისტისთვის მიკროფონი არის მხოლოდ მიკროფონი არიან არაპროფესიონალი ჟურნალისტები რომლებიც თვლიან რომ მიკროფონი არის რაღაცის საშუალება ჟურნალისტიკაზე მინდა კითხო მიკროფონთან დაკავშირებით და გაგახსენ და შენ და ჩვენ ამ სფეროს წარმომადგენლები ვართ და შენ შეუძლებელია ჟურნალისტის პოზიციდან არაფასები ხო იცი ყოფილი აგაბეშნიკები არ არსებობს ყოფილი ჟურნალისტები არ არსებობს და ასე შემდეგ. გუშინ შევეხეთ ამ თემას, როცა შენ განაცხადებას მიმოვიხილავდით. მოდი ვილაპარაკოთ რაზე, იცი? როგორ ფიქრობ, აი წინა საარჩევნო პერიოდში, როცა უკვე არჩევნები მოახლოვდება და როცა დავშვათ ტოქ-შოუები ჩაერთვება, თუმცა მე ამის იმედი არ მაქვს. მე მაქვს. ეს ისტერია, რაც ნაცარხებზე არის. მეტი სადღა უნდა გაიზარდოს? არა, მეტი ფიზიკურად როგორ მოხერხდება ისტერიის კიდევ უფრო მეტად დიდი დოზით რაღაცა გადმონთხევა ეკრანებიდან, იმიტომ რომ რაც შეიძლება და უკვე ყველაფერი გაკეთდა. თუმცა ჩვენ არ ვიცით, რა შეიძლება, უბრალოდ ახალი დეტალები მოიძებნოს ამ ისტერიის შესახებად, მაგალითად, ვიღაცების სატელეფონო ჩანაწერები შეიძლება გამოვარდეს, ვიღაცა ადამიანების ერთმანეთში ჩურჩული რაღაც დამონტაჟებული, გადაღებული კადრები. სხვათა შორის მე ისევ გუშინდელი თემის გაგზელებად მინდა მივიჩნიო ახლა რასაც ვიტყვი, მე მოდივარ ეხა ვალერი გელბახიანის სასამართლო პროცესიდან რომელიც გაათავისუფლეს მინდა მას მიულოცო 50000 ლარი გირაოს განახტის სანაცვლოდ და იცით რა შეა საქმე აი სწორედ ამ ჩანაწერებზე და რა დოზით შეიძლება ისტერია რომ განვითარდეს ვალერი გელბახიანი ხო იმ ისტერიას უკავშირდებოდა რომელიც 2007 წლის არ შემდგარ ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო გადატრიალებებით დადასტურდა რომ ეს ისტერია რა თქმა უნდა დიანა ეხლა დღევანდელი განთავისუფლებით ვალერი გელბახიანი რომ გამოუშვეს ძალიან კარგია რომ გამოუშვეს მაგრამ წირტილი დაესვა სწორედ იმ ისტერიას რაც იყო ატეხილი თავის დროზე რომ ვიღაც ახდენდა სახელმწიფო გადაშალვა ქალის ქალბატონის ამბავს რომელიც არა ყველა ადამიანი იყო უკვე განთავისუფლებული ბადრი პატარკაშვილი არის გარდაცვლილი და ბუნებრივად ვერ იქნებოდა თანამონაწილე ის ქალბატონი გაბუნია მას აქვს მოხსნილი ნასამართლება ანუ რჩებოდა რა რომ მარტო გელბახიანი თავისთვის სახში იჯდა და გეგმავდა რაღაცა ტიპის სახელმწიფო გადატრიალებას აუხსნათ ვინ შეიძლება ეხა დაიწყო მაესტროს ყურება 7 საათიდან რომ იყოს გასაგები ვალერი გელბახიანი გირაოს ანაცოდ გაათავისუფლეს ვინაიდან აღარ არსებობდა მიმავლის საფრთხე ის წავიდა საჩხერეში და გააკეთეს განცხადება რომ როცა მექნება თავისუფალი პოლიტიკის პოლიტიკური უფლებები ალბათ დავფიქრდები როგორი იქნება ჩემი პოლიტიკური მომავალი ის გუშინ საქართველოს სომხეთის საზღვარზე დააკავეს ეს არის ინფორმაცია თქვათ სასამართლო დარბაზიდან კიდევ რამე თქვათ საინტერესო სასამართლო დარბაზი იყო თავისთავად ძალიან საინტერესო იმიტომ რომ ბევრი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი იმყოფებოდა იქ 1-2 პოლიტიკური პარტიის გარდა თითქმის ყველა გამოხატა მზადყოფნა რომ თავდებში ჩადგომოდა ამ ადამიანს და იყო ძალიან ემოციური მისი გამოსვლა მან თქვა რომ თავის დროზე 2007 წლის სწორედ აი ამ რაღაცა პროკურატურიდან წამოსული ბრალდებების გამო როგორ დააპატიმრეს мама მისი რომელსაც შემდეგ დაემართა ინსულტი და გარდაიცვალა და ვალერი გელბახიანი დღეს საუბრობდა იმას ძალიან ემოციური იყო სხვა ჩვენის მისი გამოსვლა რომ მე მთელი ცხოვრებაო თავსო ჩავთვლი დავნაშავეთ რომ ამის გამო мама ჩემი რომ დაიჭირეს ნუ მე რეკი გამოუშვეს ეს კაცი მაგრამ იგი გარდაიცვალა და ეხლა დედა ჩემი არის ანალოგიურ სიტუაციაში და სწორედ ამან ჩამომიყვანა და არა იმან რომ მე რაღაცა ტიპის დამნაშავედ შეიძლება ვთვლიდე თავსო. ამ ფაქტმა მისმა განთავისუფლებამ საბოლოო დაუსვა წერტილი და ფარდა ახადა იმ აბსურდის თეატრს, რასაც გვთავაზობდა ხელისუფლება. ფილმით ნოემბრიდან ნოემბრამდე ყველანი ლამის რო გაუშვეს ციხეში და არავინ რო არ გაუშვეს და მე ვფიქრობ, ბევრს არ გავაგრძელებ, რომ ვალერი გელბახიანის განთავისუფლების შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა მოიხადოს თავისი ლიდერები თურთ ბოდიში, ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვისაც აბრალებდა
რომ რაღაცა ტიპის გადატრიალება საწყობდეს. შენ შეგამ ნახოთ საქმეს როგორ დახურავენ. არა, არა, უნდა მოიხადონ ბოდიში, იმიტომ რომ კაცი ფაქტია, რომ ბარკი, მაგრამ როგორ შეიძლება? თავდებით გავა. კი, მაგრამ როგორ შეიძლება, რომ სახელმწიფოსთვის და საშიში ადამიანი ესე ადვილად გამოუშვათ? ანუ დროის შემდეგ საშიში აღარ არის. აღიარეს, რომ არანაირი გადატრიალება არ მზადდებოდა. ფოტოგრაფებთან იმ დღეს ჩემთან იყო სახში გია აბდალაძე, რაღაც ინტერვიუზე იყვნენ მოსულები გაზეთი ქრონიკიდან და გია იღებდა ფოტოებს. Mașin vă laparakebodi, da, martva gulțpela de utharilo. Sikudilam de ver miuhtebitko, realura dra mizezi, ho, oficialuri mizezi, tko ni da patim rebis mekevici, ro, irakli gedenzi, da mat potoeps, od stoi oxi mai si zgada rebu potoeps, șec, ira mașine schalhi la mis magram. Oficialura dmet, ca irac argid gines, rogurca se ti braldeba, anu esheli suplebat, scops, comedieps, visacul da ima sa șantajeps, ara esari tragi comedia, șalua, halk sabrale de rohar, sahem ci podam, nașa vid adres ușoeb. Ძალიან კარგი რო უშვებენ, მაგრამ შენი პათოსი გამოა. Არა, პათოსი არა, იცი რა, ჩემთვის ძამძიმე არის 2007 წლის გადატრიალების, ეგრეთ წოდებული გადატრიალების თემა და ძალიან გამიხარდა რომ დღეს ვალერი გაანთავისუფლა. გიახუხაშვილი იყო ამ ეთერში თქვა რომ რაღაც მესამე ძალის კონტურები იკვეთება და შესაძლოა ვალერი გელბახიანი რაღაც პოლიტიკურ ფიგურად მოგვევლინოს იმ კონტექსში, მას მეტი აღარ დაუკონკრეტებია. სწორედ ეს ახსენა ვალერი გელბახიანი თავისუფალი პოლიტიკური უფლებები როცა ექნება, მე ვთქვით მე მესამე ძალის თემაზე მე საერთოდ მეღიმება ხოლმე რომ აუ არა იმიტომ რომ ვინც არ არის ჩემთან არის ჩემი მტერი იმ მოტივის გაგრძელება იმიტომ რომ თუ არ დგეხარ მაინც და მაინც იქ სადაც დგას ვიღაც და თუ შეიძლება შეიქმნას რაღაცა ტიპის მესამე ძალა რაც ბუნებრივად შეიძლება ხალხო შეიქმნას არის ნინო ბურჯანაძე მესამე ძალაზე პრეტენზია იმენ პოლიტიკურ გაერთიანებას აქვს მესამე ძალა თავი თავად შეიძლება შეიქმნას დიახ დემოკრატიულმა პარტიამ თქვა რომ ჩვენ ვართ მესამე ნუ ყველა მესამე ძალა თავი შეიძლება შეიქმნას. ეხა გეტყვით რატო? ჩვენს ხალხში არის ძალიან მაღალი ხარისხის მუხტი ქუჩის აქციების, რადიკალური ქმედებების. ის ძალა რომელიც მუხტი მაღალია? ამ წუთას არა, მაგრამ პატარა ასანთი ჭირდება. არა, არა. პატარა ასანთი ჭირდება. პატარა ნაბეჭდი. მაშინ და იმედი რომ ეს აქცია ლოგიკურ ფინალამდე მივიდა. მაგრამ 26 მაისის ფიასკოს, კრახის, კატასტროფის შემდეგ ეს მუხტი არ არსებობს. და შევფიქრობ, რომ ხალხი არ გამოვა ქუჩაში, საჭიროება რომ დაინახოს. მუხტი მაშინვე ჩნდება ეგრეში, როგორც კი რაღაც მიზეზი ჩნდება. დაყალდება ძალიან მაღალი დოზით. რა თქმა უნდა, ეს კი, მაგრამ მესამე ძალა რომ შეიქმნას, თქო, ამას ვამბობდი, მოკლედ ვიტყვი და დავასრულებ, არ ვისარგებლებ ბევრი დროით, ბოროტად. ეს მაინც და მაინც არ უნდა ჩავთვალოთ. მე ამას ვფიქრობ იმ მრავალწლიანი გამოცდილებიდან, რა ჟურნალისტიკაში გავიარე, რომ მაინც და მაინც მიშას დაკვეთით შეიძლება შეიქმნას. იმიტომ რომ მესამე ძალა ყოველთვის იარსებებს, იმიტომ რომ ორ პოლუს შორის ყოველთვის არის მოსალოდნელი რომ გაჩნდეს რაღაც მესამე. ამ მესამე ძალას კონდეს კარგი დაფინანსება ერთეული შესაბამისი. რამდენად შეიძლება მან მოიპოვოს წვდომა მედია საშუალებებისადმი საშუალებებზე? რამდენად მოახერხებს ის პიარს? რამდენად ახსნის? იმიტომ რომ ბიზნესმენს მან ყურა გააკეთა რადიკალურად განწყობილი ხალხიც მოიწვა. იმიტომ რომ თქვა რომ რა თქმა უნდა თუ იქნება გაყალბება და ფორუმი გავიხსენოთ რომ უბას არ კიდე ჩვენი გაზრების თემა იქნება. თუ იქნება გაყალბება, დიდი გაყალბება 5% ჩვენ მოვერევით, მაგრამ 20-30 თუ იქნებაო, ჩვენ გამოვართ ქუჩაში და დავიცავთ ხმებს. ანუ რა იქნებაო, თუ მოხდებაო, მაგრამ ჩვენ ასევე ვიხილეთ ინტერვიუ ამ კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის, მე დღეს თანაწამყვანის როლიდან ვსაუბრობ და არავითარ შემთხვევაში არ ჩამითვალოს ვინმე როგორც ჩემი პარტიის ინტერესებიდან, რომელიც წერდა, ბატონი ირაკლი ალასანია იყო, რომელიც ინტერვიუში წერდა, რომ შესაძლებელია მათ მიიღონ მეორე ადგილი. მე გინდა გითხრათ, როგორ იქნება ამ შემთხვევაში, თუ ისინი გავლენ თქვათ მეორე ადგილზე, არის შანსი თქვან, ეხა შევდივარ პარლამენტში, არანაირი ქუჩა და ვემზადებით ერთ წელიწადში რომ უნდა დაიწყოს საპრეზიდენტო არჩევნები. შენ რა გამორიცხავ მანგას, რომ ეს ვერსია რო დაიდოს? ანუ არანაირი ქუჩა, ქუჩის მოთხოვნილება და ქუჩის ლიდერები ბუნებრივად არსებობენ ამ ქვეყანაში. მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ პატარა ნაპერწკალი სჭირდება ხალხს, რომ ქუჩაში ავანგარდში ქუჩის ლიდერი რომელია? არა, ავანგარდში ქუჩის აქვს რესურსი, თუნდაც დობის ვოტუმი იმდენი, რომ როცა საბაბი მიეცემა ხალხი გამოსულა. ნინო ბურჯანაძის კონდა 26 მაისის წინ, როგორ ფიქრობთ, დობის ვოტუმი რამდენი ადამიანი გამოვიდა? რამდენი გამოვიდა? არა, რაც გამოვიდა, თუნდაც ის რო გამოვიდა. იმასთან შედარებით, რაც მას სურდა რომ გამოსულიყო, იმის ნახევარი მესამედიც არ გამოსულა. კი, მაგრამ გააჩნია თემას, რა თემი შეიძლება ხალხი ქუჩაში გამოვიდეს და შეიძლება ასჯერ უფრო მეტი ვიხილოთ ერთად ქუჩაში მდგარ. კონრად ადენაუერის ფონდზე ვსაუბრობთ ჩვენ გუშინ, დღეს ამ ფონდმა გაავრცელა განცხადება.
rom is art obiect cu ecranas miu credevati misarom axali profesoratulle bebi politicuri gartiene bicișe sahep canonși parto interpretația sizleoda asel gaurcelda David Bakradzis parlamentista ușdo mariscanț xadeba man mimarta Pavle Kublashuls rom ucrom apio gahtes canoni anu carco ucilat ikna albat aghiare bulirom arișo iko buldovaneba da șenia Diana rașeile ba șețvalo rogorc Bakradzi ambos mod chemi sazrze meta tutkat misi citati tu vihem dzvanelot moi pikret romelis uprom kapionaze gadaiqvas da mouxnis mat nebismier sheshpodebas rom raime saxis shezgudvebi ikneba arasamdorobi es kon dakavshirebi da produktan mimartebashi dafiksirebuli raga zvari iqo da sheileba amzvari tsvilebaze iqos dges webkhvadze mats gaaketebi politikula dakavshirebuli piris tsneba romelis aris chemtvis ar vichi es marchelobas emsgavseba ekhva chveni mkhidan ra sheileba mouxnis magram fakti isa ro khelisupleba sheeshinda ai adenaueris fondi romelis vaxsenet gushinki გავრცელდა ინფორმაცია დღეს გაკეთდა განმარტება რომ იგი არჩევნებში რომ ჯერჯერობით არ გეგმავს ჯერჯერობით მაგრამ ფაქტია რომ იმ მეორე საერთაშორისო ორგანიზაცია ნიდერლანდების ხო დატოვა ხო ანუ ხელისუფლებაში გაჩნდა შეშფოთება როგორი ახლა სააკაშვილი დაქრის ჭკუაზე აღარ არის და უნდა თქვას რომ სოფლიო ლიდერია და რომ რისკებზე გუშინ დიანა რასაც საუბრობდა იგივე დოჟძისთან მიცემული ინტერვიუ სამონარიდან რისკებზე მიდის და უცბად საერთაშორისო ესეთი რეპუტაციის ორგანიზაციები თუ კი დატოვებენ მის ქვეყანას ეს იქნება მისთვის კატასტროფა. ამიტომაც იყო ალბათ დათო ბაქრაძის ეს განცხადება გაკეთებული და უნდა ვივარაუდოთ რომ პატარა შეგავათი გახადეთ. რამდენი ხანი შეძლებს მიშა ნეტავ აი ამ არც მწვადის და არც შამფურის დაწვას. აი ამ ორს ფიქრობ რომ არც მწვადს წვავს და არც შამფურს. მას უნდა ავტორიტარული. ხო და შესაბამისად არც ერთი გამოდის და არც მეორე. ავტორიტარული მეთოდებით უნდა მიიყვანოს სიტუაცია არჩევნებზე რომელიც უკვე ლეგიტიმური აღარ იქნება იმიტომ რომ თუ საერთაშორისო ორგანიზაციებმა დატოვეს თუ ეს დრაკონული კანონი დაცა არა ეს პრევენცია ბაქრაძის დღევანდელი განცხადება ამავე დროს ეშინია აი ამ მასობრივი წასვლისა ორგანიზაციების სოროსის ფონდი უამრავი ორგანიზაცია რომელთანაც აი სოროსის ფონდთან მაგალითად ასოცირდება სააკაშვილის ხელისუფლება ნებსით თუ უნებლიეთ სოროსის ფონდმა რომ რაიმე ნეგატიური თქვას ამ კანონზე ან სულთან საერთოდ განაცხადოს რომ ურთულდება ფუნქციობა და წავიდეს ეს იქნება დიდი ხო სოროსის ფონდთან ასოცირდება იმიტომ რომ ყველას გვახსოვს 2003 წლის წინანდელი პროცესები შემდეგ დაუშვათ მის მიერ დაფინანსებული მთავრობა და სოროსის ფონდის პარალელურად ხდებოდა მთავრობის დაფინანსება ბიძინა ივანიშვილის განაც თავის დროზე ბადრი პატარკაიშვილის განაც და ასე შემდეგ რომ საკრებულოს შენობაში ვაშუქებდი პრივილეგს სადაც კახალომაი ემთქვა რომ მოდი გავიდეთ ქუჩაში როგორც სოროსის ფონდის თავმჯდომარე თავმჯდომარე მიქედა მქონდა ვთქვი ხო მაგრამ ეს ხარ ამის ვამბობ ანუ არა მარტო სოროსის ფონდთან ასოცირდებათ ხო ამ ხელისუფლებას მხარს და ზურგს უმაგრებდნენ წლების განმავლობაში სხვა ადამიანების ხო ვინც მათ ფინანსურად ამარაგებდნენ ვინც მათ ფინანსურად ძალიან დიდ შანსებს აძლევდნენ რომ რაც შეიძლებოდა მაგრად აიღოთ ხელში ის მათრახები რომელსაც ურტყავენ ამდენი წლის განმავლობაში საკუთარ მოსახლეობას და მე თანხმები კი რა თქმა უნდა გადავიდეთ უბრალოდ მე იმის თამინდა რომ იმ დროისთვის ზოგმა გვიან ზოგმა უფრო მალე გააკეთე არჩევანი. კარგი, რა შალო, ეს რაღაცა ეხა ლირიული გადახდა. მოდი ვიდაოთ ეხა მე. მოიცა რა ხდია? ზოგმა უფრო ადრე, ზოგმა უფრო გვიან. ამას წინათ ვამბობ. ბიძინა ივანიშვილზე ლაპარაკობ და მას მინუსად უთმე იმას, რომ ის დაუშვათ რაღაც სოციალურ პროექტებს. კიდე ეხა გაგაკვირო. სოციალურ პროექტებს. არა, გაგაკვირო და გითხარ რომ მე ბიძინა ივანიშვილს ძალიან დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ მას ისეთი პროექტები აქვს ამ ქვეყანაში გაკეთებული, რომ მე ჩემს თავს არ მივცემ ცხოვრებაში უფლებას, რომ რამე შევიდა. არა, მაგრამ მე არა. და კონკრეტე ის რომ მარტო სოროსის ფონდი თქო ფინანსურად არ უმაგრებდა ზურგ სააკაშვილს ასევე იყო ბიძინა ივანიშვილი ასევე იყო ბაქრაძის ბიზნეს ელიტა რომელიც ნახევარზე მეც ეხა სხვათაშორის საარჩევნო სიაში უპირებენ ჩასმას წინა პირველი ათეული არის ესეთი გეგმა რომ ნაციონალების პირველი ათეული ძირითადი ნაწილი უნდა იქნას დაკომპლექტებული აი ამ ბიზნეს ელი შალვა მე ვიყავით 15 წელი ჟურნალისტიკაში და მყავს ისეთი წყაროები რომ შეიძლება ეს წყაროები ძალიან ბევრი წლის განმავლობაში დამის ამბავით იმ გამგვითხრა და ეს არა ვიცი რატო გიკვირ შენ ჟურნალისტი რო ხარ გიკვირს რომ შეიძლება ყავდეს საინფორმაციო წყარო მე ყოველთვის მყავდა ასეთები და დღესაც ბიძინა ივანიშვილზე რა ხან ჩამოვარდა დალაპარაკი დღეს კოალიცია გაფორმდა ახალი ქართული ოცნება 4 სუბიექტიანი მცირე ციტატას წავიკითხა ივანიშვილის გამოსვლიდან, როდესაც დადგება აპრილი, ყოველს დიდი სკეპტიკოსებიც კი დაიჯერებენ, რომ სააკაშვილმა ვერ მოახერხა გაზაფხულის მოსვლის შეჩერება, თითოეულ მოქალაქესთან გავააქტიურებთ მუშაობას და დავიცავთ მათ ოქტომბრამდე მთელ ქვეყანას ერთ მუშტად შევკრავთ და გპირდებით, რომ გავიმარჯვებთ და მიიღეს დეკლარაცია, ციტატა ამ დეკლარაციიდან პირველივე ფრაზას წაგიკითხავთ, რომ დაასრულებს ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მესიანიზმს საქართველოში. შალვა, მესიანიზმია დღეს საქართველოში. საქართველოში არის ბუნებრივი
mesia. Ori Mihail Saakashvili mesia. Ori figura, romelsat sheizleba zalyan bevr adamianno utsuro mesia. Bidzina Ivanishvilisats aqs. Bidzina Ivanishvili, ratkoma unda, bidzina Ivanishvilis da Mihail Saakashvili. Ekhla modit martivat or tsutshi getqvit, vin rogor ikseba. Bidzina Ivanishvilis, me monkhlevar bidzina Ivanishvilis, shemle pirdapir tkva da amiton. Vitsit ekhla es amra. Subyektovashi ar damdebas, amiton subyektura. Ki batono. Magram როდესაც ჩვენ უყურებთ პირველ არხზე რუსთავიორზე და იმედზე მიხეილ სააკაშვილს დამონტაჟებულ კადრებს, ანუ შეიძლება უკვე გამოკრეფა, პირდაპირ ეთერი არ არის, სადაც ბავშვები და მოხუცები მართლაც როგორც მესიას ისე უწვდიან ხელს და ყვირიან მიშას და ეხვევიან. ეს კადრები დამონტაჟებული სახით გადის ეთერში, ანუ შემთხვევით კი არ არის. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ კაცს მოსწონს ეს. Da, a, უკაცრავად და ვის არ მოსწონს, გაიხსენე რომ ყველა ლიდერს მოსწონს ეს. არა, ივანიშვილმა რა განცხადება გააკეთა ცოტა ხნის წინ? საზოგადოებას აქვს წორება ივანიშვილის გვარზეო. Месианизмის ნიშნები არა, უკაცრავად არ არის. ეს ივანიშვილის გვარზე კი არა აქვს საზოგადოებას წორება, აქვს ცვლილებებზე, არა, ცვლილებებზე. თორე მე მახსოვს ლევან გაჩეჩილაძე რამდენიმე წლის წინ ერთს რომ დაიძახებდა ორ სიტყვას მიშა მოდივარ, უკან მიყვებოდა 300,000 კაცი. ანუ რისით ხამიდა? ცვლილებ არა, ეს ესე იყო ფაქტია. ცვლილებებზე აქვს საზოგადოებას წორება და არა რომელიმე კონკრეტული და შევერამჩნევა месианизმის ნიშნებს მაგ მიმართულებ. ბიზნესთან ვერამჩნე? თვითონ ბიზნეს ფიგურიდან გამომდინარე? თვითონ ის ბიზნეს ბრალი კი არა, გარშემო აი ეს ნებათა ღელვა. არ გახსენებს რომ შევარდნაძესაც ყვავილებს აძლევდა თავიდროზე გამსხურდებსაც? ეს არის საშუალება, მაგრამ დაგიღა მე ამ კაცს ვიცნობ და ერთხელ ზოგადად არ არის მიდრეკილი ხალხში გამოჩენისკენ. არა, არ შეინიშნება ვთქვათ ეს. დაგიღა ზოგადად არ არის მიდრეკილი ხალხში გამოჩენისკენ, პატარა ბავშვები ციარულისკენ. ყველაფერი წინ გვაქვს. ისე წინასწარ ეხა თავს ნუდან რა ჭერ შეიძლება? მე მაგალითად პირდაპირ გეტყვით, ეხლა ვაკეთებ განცხადებას პირდაპირ ეთერში, ეს რომ დავინახო რომ ბიძინა ივანიშვილი აკეთებს პირველი დაუპირისპირდები ამას. დაუპირისპირდები არა, მაგრამ ვეტყვი რომ ეს ეხლა არ არის მისი სტილი და ძალიან გამიწვევა პირდაპირ. დღეს რამდენი გამორიცხვია? რატომ მიშა იგივე საკეთებდა და შენ თავის დროზე მას უჭერდი მხარს? მიშა უკაცრავად მოვალეობას ვერ გულისხმობს, უხდება ეს არ დაივიწყო, შენ უჭერდი მას მხარს, მაშინ საერთო პრეზიდენტი. Კარგი ეხა შავა. მოიყვანე კაცი. შენ კი არა მარტო ყველა იმ ადამიანმა ვის დღეს არის? მინაღებიალგან ამას რო გავიგებდი ამას. არა, არა, მე და შენ ბევრჯერ გვიკამათია ამაზე. მე რა მოიყვანე? არა, არა, პირობითად და მინავატაია ხომ გაძლო. მათქმევინე რომ დავასრულო აზრი. ყველა ის ადამიანი ვინც დღეს არის ოპოზიციაში, თავის დროზე იყო ნაციონალური მოძრაობის კოალიციაში. ანუ დღეს ახალი გადამრჩენელები თავის დროზე იყვნენ ამ რევოლუციის მონაწილე და მიშას მომხანები, ამიტომ რაღაცა პასუხისმგებლობების გათვალისწინებით უნდა ვილაპარაკო. კოთ რა? ანუ დღეს შეიძლება აპრიორი მიმტკიცებ რომ ეს ერთი ცენტრი უნდა იყოს და ისინი არიან ჭეშმარიტება. მე მომივეცი მიხეილ სააკაშვილს და რა პასუხისმგებლობა უნდა ვიტვირთო ამის? შენ არ მოგიყვარია ის როგორც პოლიტიკურ ძალას მის კოალიციაში არ ყოფილხარ ძვირფასო. შენ იყავი მისი ერთ-ერთი რიგითი ამომრჩეველი. ისე რა მიგაცემ ინახმა ჯამთელი გოგო მგონი ხარ ჟურნალისტი ამდენი წლის და არ გადავხედე მაში რატომ 2003 წლის 23 ნოემბერი იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩემს ცხოვრებაში. მე ვაგია მე მაქვს ხმა მიცემული და ვერ გავხდები. არა, გულწრფელად ნუ ეხა აღიარებ. დავით გამყელიძემ დღეს თქვა რომ ქართული ოცნება ეკლექტურია და განცირულია, თქვა ცუდი დასასრულის თვითა. გამოცდილება აქვს ეხა დათო ცოტა ხნის წინ ერთ კოალიციაში იყო იმ ხალხთან. ეკლექტური კოალიციები თქვა რომ ამინცა და ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას სერიოზულ გავლენას ვერ მოახდენს და ნუ გასაგებია. დამარცხებული კორუფციისა და ორგანიზებული დანაშაულის რევანშია. შალო, ვინ არის ორგანიზებული დანაშაულის წევრი იქ? აი ვინ არის? ვინ? ვის სახელთან ასოცირდება ორგანიზებული დანაშაული? მართლა მაინტერესებს. ეს არის იმ ბოდვის გაგრძელება, რასაც ამდენი წელი ვისმენთ. აი რაც დღეს ვთვიმე ვალერი გელბახიანის განთავისუფლებაზე. სუელანდებათ რაღაცა დანაშაულებრივი შეთქმულებები და ორგანიზებული გლუხები, ხო? ეს რუსეთის ძალაა. წინ გაქვთ სიამოვნებარი. შევარდნაძის სახები მე უყურე ერთ-ერთ არხს, სადაც როზალორდ კიფანიძის კადრი იყო ნაჩვენები, რომელიც იჯდა დარბაში, კობა დავითაშვილი დარბაში იჯდა, კობა დავითაშვილის, თქოთ, პარტნიორი თუ რა სტატუსი უნდა თუ არ დაგინე და შევარდნაძის სახები სხვათა შორის Facebook სოციალურ ქსელში გავწოდა ვიდეო, სადაც არის, თქოთ, ფელი აკადემია, ბარამიძის, აჭავარიანის, გოგორიშვილი, მიშა თავა, მოგავდა კავშირის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი იყო. ეს მეცინება ხომ მე ბიზნეს მთავარ კომპრომატად შევარდნაძის სახელზე რო აი, იმიტომ რომ უხერხულია ფრაქციის თავმჯდომარე იყო თავის დროზე მიშა. იუსტიციის მინისტრი იყო, მერე საკრებულოსა, მერე ნუ ბარამიძე, გოგორიშვილი, მაჭავარიანი
Ghariani, Hoelani, Nino Burjan, Aharganu, Hoelani, Hoelan, Mokalaki, Takaushiris, Dia, Dimokalaki, Takaushiris, Tiamina, Mocene, Bulipigorevida. Hoda, Dres, Zansa, Sacilla, Schavate, Mebi, Unamoigon, Bizinas, Enam, Dexabzolo, Darai, Tanes, Rasnishna, Sukatrava, Shevardnadis, Ros, Pirula, Troce, Eseni, Movid, Heli, Suplebashi, Zvaris, Gavleba, Shetsaden, Journalistiki, Dano, Tugarsot, Undats, Avidenis, Adamian, Ebio, Vinci, Huneno, Shevardnadis, Ros, Merero, Mihures, Coca, Candia, Shuli, Daușa, Hoperia, Cemi, Tokso, Huela. Ano, Shevardnadis, Ros, Tu, Ihavi, Undamok, Avde. Ucatrava, Zanita. Ata șurist telecompanie imeci, uins revoluția asta na ucnopta, hola isa damianic, am uvita televizidan, mașinuri, odesat, cot pro-saheli suplebo, gahta isarhi, anu pro-naționaluri moțraobis. Pirolevica, am uvedit isa damiane, pe uins, tau izrozev, cot tana ucnopta, nu isro, tau izrozev, ce uins, mami, veci, culornici, ne-au strom, odesme, Sacrebulo mouma tagaha da orlar na cheoram de da. Ho, suze, da, e happy crobe, holoșem ca și gani hileba, e sedim to. Ar ce de calci mediu, o jurnal tabuloși, s-a dat cu arom. Efectul lui Gahta, da, sub tavă, bizarul imoțe strigda. Magram s-a dat și litu, ce a tuli sa ce rotro. Iar acțiați mohte și le bagă. Am văzut că gaule în raionem și s-a dat paracot, piliși, ho. Pirulele, am aset cu ea. Coelas, coelas, hei, zbule, bizarul imoțe, am aset cu ea. Raubedureba. Ubedureba e cira și eroța e sacet higadio, da, i sacrebulo schtoma, i ho, vela zemțbave, rațchi e sacrebulo arsevos, mi si stai. Targa și uctac argat. Ecranze ar peri argaui, da, i ho, avis sul șoc. Bune privie, e ca șeni macurebele, e la ce haro zis, dar o gui hurebs, ho, albert magineps magars gulșiru, ras, a ce te bim sacrebulo. Rato, rato, ho, ras, ohon, i citi crahtebo, da, marțla umțoavesi debatebi, magram samțu harote sara, vi saruna.
Cauide, reclamaze, ce în cadă se vede, da, soldat, din Madloba. Gugaze, eu nu știu de ce este omare, mi-e mindă, mi-a stat armata ebebi, usurul de cardia. Ara, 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 da, ai, da, da, s-a natrat lijamida, uba s-a închizem, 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 uba ești că nu ești matarabil, s-o? Bă, da. Nu se gamodise. Sorumia, mohde. Șengul s-o gaiharda, s-o gaiharda. Sapsi harda, caracșida. Ara, e ca modit cu at. Șengul s-o gaiharda, e ca. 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 Ratomar, ce ne-a zis? Ogond, ehla, Miki Mokivis, garașei, la parake. Ratomar, cargișe. Șalva, azus argui sau vrea, medașen, Miki Mokivis, patașe. Upromet, isa e togua, cu medașen, vidre, gan mashoave, vidre, gan mashoave, vidre, gan mashoave. Am sakmeși, jovie, gan mashoave, vidre, la parake. Arvici, albat, arvici, ravici, rom, porum, zgargol, zilat, mokrevis. Acum au rău de nuba, organizația, ce n-a avut tu cargat mai cu haos. Filișit, da, în ce s-a cartulușit, da, cam ușa de gheață. Cum nu prosa giroi haos? Ivan Ișuli, tu ești tu, Ivan Ișuli, pot că tu ești prosa interesul. Orive ertat, mă gram, am șept hoș, mi-am mai cu picrăb de rucă, nu stiu, cam ușa de gheață, ce ne. Șesul la în coaliție și. Ovel guari cadă cărbe bizgarese, mă plirom. Este chiar supleva. Cășe badia, ce s-a zlebelia, este arariu cu teoriul în care am să cumis da. Aici mă plirom, încă nu zălen serioasul rol să-i tămășe. Tim coaliție ce s-a zlebelia, cu care ai mi șansi gecne bota. Dacă la sau brusom orpolusi ani gecne barcev ne. Ah, șansi rogor al gecne bota, magram. Nacle bi șansi gecne bota. Cancelat. Aia, nu pina se face. Fragmentii rebulii, când văd opoziția. Da, n-ar fi opoziția. S-a iertat, trebuie opoziția, când văd fragmentii rebulii. Romara Bizina Ivanișului. Romara Bizina Ivanișului s-a iertat, cu idodit, cu atunci este în coaliție, s-a iertat, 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 cu atunci este în Ol ce întroși drezdreobit armii sau bari coaliții ca partoebă. Cargi, modi David Scott, oazem și nouă ani, temit, biznei în șulma, s-a sahat da, da, sunt, ta vise, proda saluri, liberalul democratic, cu liberalul democratia, gulis mop, stau, stau și ufro, met da, hoebas, ce mi-a zrit? Eseia, da, salut civilizația asta, met liberalul robas, dar am vrut să modific al conservatorului, conservatorii, corumelebi, conservatorii, care i-a debit. Romul a spus, când îmi sop, hedul a băgat, am sop, hedul a zapus, are ortodoxul, are un apetit, mai mult. A grăgat să disonanțe, ce îmi știe, ce mi-a zis, ce mi-a zis. Șalva, e sari, stereotipul, și hedul a vrut, a vrut să cartulă și viitorul, a fost Europul, liberalism, ul ispop, s-a să conservatism. E Europul, e bine. Europul, da, mi-a zis, tu mi-a zis, mi-a spus arvicul, a aziur. Liberalism, mi-a zis, nu, da, ar să-mi credem. Cartul e jar, nu, e cosa, oameni, ce? Unda e jos, oant, ara am rauat de novite, ce în sunda, e picrot, mă rog, am ovit. Rare, se ții usaptroie bas, roța itho, usaptroie bis, cațe mi sunt alt sunda contest. Aha, ce am tu ises, vitare ba, ara risuț, ho, care mă și armuhe, armă uhtime, aha. Stereotipul și hedul leba arisro, mai ideologii urit, am hodrat ce în arau, țara, uite așa, tohaș. Are ramă de nimeni, s-a gândit, hai, da, ce leba. Când scoate, o să-mi o să-mi
ხმერთმა ისეც აიყვანოს ჩვენი საქმე, რა იმ განმასხვავებლამდე მივიდეთ, რა იმიტომ მანამდე ძალიან ბევრი საფუძველია, რა თქმა უნდა, ჩემო გარკვე, ხო? Ახლა რაც შეეხება ლიბერალიზმს, ახლა ილია ჭავჭავაძე მისი ეპოქის და თანამედროვეობის დიდი ლიბერალი არის, მაგრამ ის იყო ყოველთვის ეროვნული ფესვების და საერთო ნიადაგის მატარებელი, ხო? მე ვერ ვხედავ პირიქით, ყველა ნებისმიერი წარმატებული ქვეყანა იყო შალვა ხო მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპული, რა თქმა უნდა, ხა ამერიკას თავის სპეციფიკა აქვს, ახლა იგივე კანადას, ხო, ისინი მაინც სხვა სტატუსის და სხვა ისტორიის ხანდაც შეიქმნა და სხვანაირად შეიქმნა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ისა აქვს დასაბამი აქვს, ხო, ევროპაზე ავიღოთ, ხო, ეს არის ძველის და ახლის დამყნობა დავარქვათ ასე და ძალიან წარმატებული იაპონია როგორი ქვეყანა, ნო ხო, იაპონია არის ძემბურის ულტრა ლიბერალური ქვეყანა არის, მაგრამ ამავე დროს ულტრა კონსერვატული არის. ხო, ნუ იგი. ამიტომ ეს დაჯახება, ეს ხელოვნურიც არის ჩვენთან ამ ორი ფასეულობის, ხო? ხელოვნურად შეიქმნა რა. რომელიც მე ვფიქრობ, რომ მაინც გადა. სხვათა შორის ხო ამას თავი დავარნებოთ იგივე მემარჯვენე მემარცხენე. ძალიან პირობითი გახდა შალო თვითონ. არა, ევროპაში. ხო, ეს ამასთან თემაში არ არის, მაგრამ ისე მაგალითად მოვიყვანა, ხო? ამიტომ მე ვერ ვხედავ, ვერავითარ შეუთავსებლო, ახლა დასავლეთთან ურთიერთობა, ახლა მე წმინდა ჩემი სპეციალობიდან, ახლა ისტორიკოსიდან გამომდინარე, ვიტყვი რომ მე ვიცი ერთი რამ დანამდვილებით, ახლა ხო, წარსული არის დანამდვილებით, რომ ვიცი, ახლა ყველერა იქნება. ხო, მაგრამ საერთო ხედავ ვიცით, ხო, ახლა წარმატებული ქართული სახელმწიფო და აქედან გამომდინარე ქართული ხალხი იყო მაშინ, როცა ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა პირველ მეორე საუკუნეს, არის პირობითად დავარქვა ფარსმანების ეპოქა, რომის იმპერიასთან, ახლა სიმბოლოა, ხო, ეს ჩვენთვის მისი ძეგლი მარსის ველზე და ჯვაროსნებთან ურთიერთობა, ახლა დავით აღმაშენებელი დიდი კაცი იყო, ახლა ყოველგვარი გადამეტების გარეშე ძალიან სერიოზული პოლიტიკოსი იყო, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ ჩვენ, რომ დავითი წარმატებას ვერ მიაღწევდა, რო არა ჯვაროსნული ლაშქრობა. რატომ გუბას კოალიციაში დაგაბრუნებ თუ შეიძლება? დაგაბრუნებდით. ძალიან ხშირად საუბრობენ საქართველოში, რომ არის ლიდერის პრობლემა. ამ შემთხვევაში გასაგებია, ვინ არის ლიდერი, ანუ ვინ არის პირველი კოალიციაში. თუ არის ცნობილი, ვინ არის მეორე, მესამე, თუ სხვა დანერჩენი არის თანასწორი და სუბორდინაცია. სუბორდინაცია როგორია და თუ არის თქვა გარკვეული, თუ ქონდათ ამაზე საუბარი, თქვა სიაზე, კვოტაზე, თუ ამაზე არა, ის მაინც თუ არის ცნობილი, ვინ იქნება თქვენი გუნდის პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატი, პრეზიდენტობის კანდიდატი, ნუ პრემიერობის ცნობილია. ან მინისტრთა კაბინეტი, ან მინისტრთა კაბინეტი. აი ამ დეტალებზე არ მითხრათ ახლა, რომ არ გისაუბრიათ. არა, არ შენ წარმოიდგინე, რომ არ გვისაუბრე. აქ ერთი ვარიანტია. ანუ შეიძლება შემდეგ რაღაც თქვენთვის მიუღებლო გავითარდეს და წარმოგონიათ, ხო, მე ისევ გავიმეორებ, ხო, ბავშვები ჩვენი ქარავარ შეგრებილები. გარკვეული გამოცდილება გვაქვს ნებისმიერ სუბიექტს გულისხმობ პოლიტიკურს, ვინც შევდივართ იმ სუბიექტებში. ანუ მზადხარ რა ადგილსაც მიგიჩნევენ ის ადგილი დაიკავოთ. რა იქნება მომგებიანი, იქ ტაბუდადებული თემები არ არის. პრინციპი არის ასეთი, უპირველესი პირველთა შორის ეს სტატუსი აქვს ბიძინა ივანიშვილს. ეს რა დასესხების სტატუსია, ხო? არა, არა, ეს აპრობირებულია. არა. სხვა რომელიღაც არა, მარტივია შალვა. კონკლავსაც გონდა ბიძინა ივანიშვილი არ არის ეს კონკლავამდეც იყო სხვათა შორის ეს სტატუსი და ძალიან წარმატებული იყო ეს სისტემა. იმპერიის პირველი ნაწილი, ხო? პრინციპაციასაც ეძახიან. ნუ კატა ბიძინა ივანიშვილი, ხო, არ ვიცი ხო. ბიძინა ივანიშვილი არ არის ბელადი. არავითარ შემთხვევაში. მით უმეტეს ამ კოალიციას მესიანიზმის დასრულება უნდა ქვეყანაში. ხო, უნდა დასრულდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მესიანიზმი სხვა რამე არის. ამ ქვეყანას ჭირდება ორი რამ: ხანგრძლივი მშვიდობა და ეკონომიკური აყვავება. მე რატომღაც მიმაჩნია, რომ ამ ადამიანს აქვს ამის უნარი და ამ ადამიანს ჭირდება მიხმარება. კარგი, რომ გადაწყვიტოს ბიძინა ივანიშვილმა, რომ თქვათ მისი კოალიციის საპრეზიდენტო კანდიდატი იყოს სხვა პარტია და არა რომელიმე ფორუმელი, თქვათ სხვა პარტიის წარმომადგენელი, ან თქვათ პრეზიდენტობის კანდიდატი იყოს, თქვათ სხვა პარტიის წარმომადგენელი, თქვენ რომ გერგოთ, ასე თქვათ მარტივად რომ თქვათ ქოტა, რომელსაც შენი აზრით გეკუთვნის, ხო იცი რაც გეკუთვნის, არა, რასაც იმუშავებ იმდენ გეკუთვნის. სხვათა შორის ეს ძალიან სუბიექტურია. შენ შეიძლება სუბიექტურად გეკუთვნის, რომ მეტი გეკუთვნის და მიიღო ნაკლები, ხო? შეიძლება ეს თეორიულად მოხდეს ახლა. რატომ არ შეიძლება? ხო და რა მოხდება? თეორიულადაც და პრაქტიკულად.
Chiar eu eram zustă. Da, fașarta va master clase bicișami tare o cât. Urtiertobis. Parcurs îl atari și cum nili stereotipii ro forumi răgat didi matis cu ne organizați pire kitarisra. Coalșen tăiș merti ramis pire obașemetul de dau doro forumiz gamo da cu ni ambiție viz gamo ic ai me chipati aras musalut ne. Bădan gubas. Și aici kitrebit me ramdeni met cu ens gans xade bas gawet sani vitreter și cat cu ens mokit zaudit. Ertirti orientez xrat list ivnisi tari da tarihe bolis adas cu ens kitrom artert politicur organizație este narva pire pit ca ertiene bas anu amurt elizaci ugo samit elizam. Scop zalem nisnalo nat cheit suala politicur scaure barom aseti gadat scot elizmi. Mezustat armaxos romeli interviu es. Mere amudeni mejera aset gans xade bagami cat. Esaris im dros rasa pire politicur organizație xoxa. Chem pasul chiar își roa, trei zâmas argeșma. Chiarum zârăz drus tui tăcțalul de arconia da. Mă-i măsăt sute cu roa, cei ne biografie austriane, etolaps razerom, cei ne gărtiene bepșev diodit. Te probleme bș, arucm ne dit, cei ne gărtiene bepșev. Eșa, chem tu zădrit zâlian, chem zâlian mișnogovani tema, mișam tcuaro, dedicație biatul de politica so, socrio politica so, dedicație didi lideri. Didi lideri bii. Marta Mevaro. Chiar nu, iribadutrat, dojdis corespondent. Rom Europa lideri. Nu luam riscis. Oh, anu batum datrom. Didi lideri bii acel chemem, chiar riscis. Chiar de ucure men rating, e bine, tu rai megatul va mii resomelit. Chiar sarmoent, o nai tu ciugani chemem da, manevrile bende ati chemem. Dar tu iti cuaro isaris. Didi lider, răcmă unde ironis, zâlion didi doza unde mă ușoară, tru am gămunat comens, rusam gămunat comens cu a comentarii, tu magram. Să cartul și cerki de, vînsa unde mă uite, bizi na imanișul, sam cer bizi na imanișul, ho, reforme, aharis gasa dar rebet, aris. Reforme bit, haris tavat nișnăm, schahis gărizi nebas mai. Răgaz gărcoi națenis, rusa ce am trom, mișam răgaz gărbi reforme bigatara, toate damas gulis, ho. Meu că gila paragrafi trebuie să fie sub baza pretenziei conexiunii asta, forumul sub paragrafi al nostru. Este reforme bine, are scăzut alături de rogor picrot. Ai, eclat că vici nici da am mișcă drumul de dedicație reformelor sub baza. Eclat că uțanac zonă electorală la cîr de ba reforme bine dezarele bucăți, magram. Sunt mai și elbar, șent smogiți, da, șent atâna gunde. Anu, să zic că de bine interes suprogait valisine, tot cu aici cu cei smicha duit. Bine, arminda, ceva baro, cu e gana populist. Mi armina ceau baro, cu e cana Cuba sunt bides, hipotetiura, ho? Romelii zici cu ai ragața modernize ba, s-a stat o procesis. Arșeile ba, imtro es, ceas, adat, etc. Mi armina es. Es arazdrus ar. Ho, pune bine. Asta hipotetiura de câțiva pasu. Arazdrus ce nu crede, ne s-ar tulla pericit. Ho, da ba. Bude, tau tvalu, tăcă, șalva. Nu pirueli, șekit cu snațil le aris. Tidi politicosebi riscze mediant Saakashvilis shetstoma da misi umetsrebat zustat tamashi mdgomareobs ro tidi politicosebi ar median zustat riskze gaumartlebel riskebze es mazgonia ro ase rats man tkva amas meurnaira tkuia da sinagmoshke avanjur ki avanjura kuia ანუ ავანტურისტია სააკაშვილი. ხო, ახლა დავთვალოთ ჩვენ რა რეფორმები გვაქვს გასატარებელი, ხო შალვა? დავთვალოთ საპენსიო რეფორმა. თვითმართველობა. კი, რა დავთ? ამით დავიწყო. ჩემთვის პირადად გუბა სანიგიძისთვის. ამ ქვეყნის მდგომარეობიდან გამოყვანეს ერთ-ერთი უმთავრეს შვება და ნაბიჯი ეს არის თვითმართველობა. თვითმართველობას რომ გააკეთებ, ხო. დარწმუნებული იყავი, რომ აი კონტრარგუმენტს გეტყვი, ადგილებზე, რაიონებში თავსი ჩენს გარკვეული კორუფციული გარიგებები ადგილობრივი ელიტების რატო თავადაზნაურობა ეგ ბუნებრივია არა ბუნებრივი რატო ვერ გავ ჩვენ გვაქვს ძალიან შალო ერთ რამეს ვიტყვი რა
თვითმართველობა ჩემთვის ერთრამეს გულისხმობს, ხო? აუცილებლად მათ უნდა კონდეთ კონების განკარგვის უფლება. რა თქმა უნდა, ძლიერ ფული უნდა კონდეთ, კი. ბატონო, გასაჩაიკითხებით, ანუ კოალიციის სახელით საუბრობთ, ახლა რომ ეს იქნება კოალიციის გეგმები და არა ეროვნული ფორუმის ან გუბასანიკის ხელმა. ეს კოალიციამდედაც ოპოზიციაში დიდი შეთანხმება, აი არის საკითხები, სადაც ყველა შეთანხმებული ვარ, ხო? Ყველას გვესმის, ნებისმიერ სერიოზულ და თავმოყარე პოლიტიკურ ორგანიზაციას ესმის, რომ თვითმართველობის ადგილობრივი ელიტების გაჩენის ალგეშინია. რატომ ეშინია? შავა. დაქცეულია ქვეყანა. შავა, პოლიტიკური ელიტა გაჩდება. ადგილებზე. დღეს აი ჩვენ გავიაროთ, ხო? ქუთაისი ამხელა ტრადიციების მქონე ქალაქი, ბათუმი. ბათუმს კიდე ნაკლებად, მაგრამ პოლიტიკურად ძალიან ცუდ დღეში არის. ხო და ამას გეუბნები, შალვა? ადგილობრივი პოლიტიკური ელიტები, სამხარეო ელიტები გაჩნდა. რომლებიც შეიძლება არ ეთანხმებოდნენ ცენტრალურ აღაშენახ მერტვა. და ესა ქვეყანა. კარგი, შემდეგი. დემოკრატია ხო რა არის, შალვა? შეთანხმებები. რაც არა გვაქვს და ხო, მეორე რეფორმა. შეთანხმებები. სასამართლო რეფორმა. სიტყვის თავისუფლების რეფორმა. რა არის სიტყვის თავისუფლების რეფორმა? ესეც ინტერესია, ვინაიდან ხელისუფლება სულაც ხადებს. რეფორმა. შალვა, სინამდვილეშია, ის კი არა, რომ შენ რასაც გინდა იმას ლაპარაკობ და არავინ არ დაგიჭერს. რამდენად გაიზიარებს პოლიტიკური ელიტა შენ სიტყვას? სიტყვის თავისუფლების რეფორმა არის, არ უნდა დაურეკოს კონკრეტულ ფედიას საშუალებას თავისუფლების წარმომადგენლებს. დამთავრდა, ეს არის უკვე რეფორმა. და შენ და ჩვენ რო ახლა აქ ვსაუბრობთ მაესტროზე და რაღაცას ვამბობთ ხელისუფლების საწინააღმდეგოს, რო არ მოგწონს, ეს გაგვიცინებულ უნდა იქნას. და აი ხა გეტყვი კონკრეტულად სიტყვის დამოუკიდებლობა არის სიტყვის თავისუფლების რეფორმა. ის რომ თქვენ საუბრობთ რომ რაღაც ეთერში ეს მარტო დამოკიდებულებია და აი ეს მნიშვნელოვანია, აბსოლუტურად გეთანხმები. მნიშვნელოვანია. მარჯვენა ხელი უნდა მოაჭრა იმას, ვინც დაურეკავს მოსალმეს. ეხლა მე რეფორმა მესვანაერი არ ვიცი. ეს ისეთი ცდუნება ამისგან არ არის დაზღვეული არც ერთი ხელისუფალი. ამიტომ სულ ვამბობ, რომ ჟურნალისტებმა უნდა მოახერხონ, რომ ადვილად მოწყვლადები არ იყვნენ. მე მაქვს უფლება გარკვეულად შეკითხვა შევატრიალო. ძალიან ძნელია წესიერება ამ ქვეყანაში? არა, არ არის ძალიან ძნელი. ხო, არ არის მოჩაგაგებული. სიტუაციას ართულებს ის, რომ მატერიალური სიტუაციის გამო ძალიან ბევრი ადამიანი მიდის აი თუნდაც ხმის გაყიდვაზე და მათი დაძრახვა ძალიან რთულია. შავა, სასამართლო რეფორმა ყოველთვის ხორციელდება ზემოდან. სასამართლო რეფორმაზე მინდა კითხო ბოლოს. სასამართლო რეფორმის გატარებისას შეიძლება მოხდეს ისე, რომ ადამიანმა რომ ჩაიდინა დანაშაული, ყველა მის ეს დანაშაული ჩადენილია, ვერ გაასამართლონ არასათანადო მტკიცებულებების გამო. და ბევრი დანაშაული, ზოგიერთი დანაშაული შეიძლება გამოვიდეს ქუჩაში. ისე როგორც ეს არის ცნობილ დასავლურ გეგმებში. ამით რაღაცნაირად შეიძლება დაზარალდეს ის საზოგადოებრივი წესრიგი, რომელთაც ამაყობს ხელისუფლება. ამისთვის ზათხარ თუ არა. მე ოპონენტის პოზიციიდან ვილაპარაკები. არის ასეთი ცნობილი ფორმულა. ჯობია არ გასამართლდეს ერთი უდანაშაულო, არ დაისაჯოს ერთი უდანაშაულო. არის ეს ციხეში ვიდრე დაისაჯოს, ესე იგი ჯობია არ დაისაჯოს 1000 დამნაშავე, ვიდრე დაისაჯოს ერთი უდანაშაულო. შენ ამბობ პაროლას ბევრს აბრალებ, მაგრამ ეს ლუკულუსის სიტყვებია საერთოდ, იქიდან მოძოგი ეკატერინესა ამას ვემხრობი რა თქმა უნდა, შავა. ასაკეთ. სახელმწიფოს აქვს ორი ფუნქცია, ერთმანეთის გამომრიცხავება, მაგრამ უერთმანეთი დამსჯელი და მეურვეობა. დღეს აპოლოგეტები არიან ეს ხელისუფლება დასჯეს. მანიაკალური დასჯეს. კი, დასჯაზე აგებული. მეურვეობა გამქრალია. რა ფუნქციას ასრულებს ქართული სახელმწიფო საქართველოს მოსახლეობის მეურვეობისთვის? არავინ არ ვიცი. აქ დასჯა მარტო. რა თქმა უნდა. შიში, ტერორი. ცოტა დრო გჩება, მე მინდა რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენ, თქვით, ცოტა ხნის წინ, სანამ ამ კოალიციაში ოფიციალურად გაწევრიანდებოდი და არაოფიციალურადაც ეს გაცხადდებოდა, რომ საარჩევნო ბლოკამდე იმაზე მაინც უნდა ვიყოთ ჩამოყალიბებული, რომ ყველა ვარიანტში მივდივართ არჩევნებზე. ფორუმს არ აქვს ასეთი პოზიცია, რომ ნებისმიერ პირობებში არჩევნებზე წავალთ. ანუ თქვენ რომ ხართ კოალიციის წევრი, ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს საკითხი მოხსნილია. კარგი, და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს თქვენ ეკაბერიძესთან ეთერშიც და ერთ-ერთი ინტერვიუშიც განაცხადეს რომ თუ საქართველოს შარში გაეხვა და დიდი შანსებია ჩვენ შარში გავეხვეთ, ხიფათ ისევ რუსული საკითხი, ირანის წაქცევა რუსეთის ინტერესებში არ შედის და ასე შემდეგ, არჩევნებზე ლაპარაკიც არ იქნება.
tu gare factorebi gamtsovda koalitsiis shevitsroebas da gapartoebaze ki ara sheizleba parto frontis gaketebaze vipikrot rom 2008 tsilis shetsdoma ar gavimeorot rotsa moratoriumi gamovatsxadet ეს თქვენი ციტატა შეკითხვის სახით დაუსვა დავით პაიჭაძემ პირველი არხის ეთერში უშიშროების საბჭოს დივან გიგა ბოკერიას, რომელმაც თქვა, რომ პოლიტიკოსი, რომელიც ასეთ გულწრფელობას ბედავს, იმსახურებს მკაცრ შეფასებას. ეს მათი სურვილი. Რა თქმა უნდა, ახლა უპასუხისმგებლობა. Ანუ შეიძლება, რომ არჩევნები მოიხსნას ხელისუფლებაზე, როცა გვაქვს ლაპარაკი, არ შეიძლება იმას ჩავაბარო პასუხისმგებლობა. 2008 წელი არის ჩვენთვის ყველასთვის გაკვეთილი, ხო? Რა თქმა უნდა, ოკუპაცია იყო მორატორიუმის გამოცხადება. Მე ვიგულისხმე, რა თქმა უნდა. Მე ვიგულისხმე ქვეყნის ოკუპაცია. Ქვეყნის ოკუპაცია ჩვენ გვემუქრება. Თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ოკუპაციის პირობებში როგორი არჩევნები ჩატარდება? Არანაირი. Და ჩვენ არანაირად როგორი არჩევნები? Ანუ ეს საფრთხე არსებობს დღეს რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს კორესპონდენტის წერილია ბრაიან ვაითმორის, რომელიც საუბრობს იმ საფრთხეზე, რომ შესაძლოა ორმოზის რუტაში გონიაო ყოლას, მაგრამ შეიძლება ეს კავკასიასაც გადაგვაწყდეს. Ორმოზის საფრთხეები კიდევ ერთხელ მოყვეს. Კონკრეტულად საფრთხეები, სცენარი აქვს შეიძლება? ო, რა შეიძლება? შალვა, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ასე არ მოხდეს და მე იმედი მაქვს, რომ ასე არ მოხდება, მაგრამ ყველაზე ცუდი ვარიანტი არის ის, თუ ირანის ბლოკადირება ან სამხედრო მოქმედებები იწყება. რა თქმა უნდა, ისრაელმა და ამერიკამ. რა თქმა უნდა, გამოურიცხავ, შესაძლებელია რუსეთმა დაიკავოს საქართველოს ტერიტორია, იმიტომ რომ მას ჭირდება უშუალო სახმელეთო კონტაქტი დაჭირდება ჯერ სომხეთთან, იუმრის ბაზასთან და შემდეგ ირანთან, რა თქმა უნდა. Ეს ცუდია. Არ ვიცი, ახლა ამითი ნუ დავამთავრებთ ამ რაღაცას. მაგრამ მე იმედი მაქვს. ასაგებია, კაკ ბოლო კითხვა მაქვს ასეთი, მოდი გარკვეული რეზიუმე გავაკეთოთ. Არის ივანიშვილის კოალიცია, არის სახელისუფლებო პოლიტიკური ცენტრი, ასე უწოდოთ, ვის რჩება ადგილი, ვისთვის რჩება სივრცე, თქვენ როგორ ფიქრობთ? Სივრცე ყოველთვის არის. Მე მაგალითად ვთვლი, რომ ჩვენ ქვეყანაში არის საომრჩევლების გარკვეული ნაწილი საკმაოდ ბევრი, მე არ ვიტყუროს, შეიძლება უმრავლესობა იყოს. Მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც საკმაოდ გაცრუებული განწყობით არიან პროდასავლურობის მიმართ. Ანუ შესაძლებელია ამ ადამიანებმა თქვენ ხმა არ მოგცეთ? შესაძლებელია. Da, მაგრამ ეს ხდება თული, ვინ გინდოდათ კიდევ რომ ყოფილიყო ამ კოალიციაში? Არის ისეთ პოლიტიკური ლიდერი, ვისაც თქვენ ისურვებდით ან გაუწევდით რეკომენდაციას? ო, მოდით ამას მე ჩემთვის დავიტოვებ, იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში მარტო ეროვნული გაქვს იმედი რომ კიდევ შეიძლება. Არა, ანუ კარები საბოლოოდ არ არის დახურული. Მე ვთქვი, ხო? ამ შემთხვევაში და აციც დღეიდან, ხო, რახან დღეს ოფიციალურად დაფიქსირდა, ძალიან მოზომილი და მოზოგილი ვიქნები მე ძალიან ბევრ საკითხში, იმიტომ რომ კოალიციაში როცა შედიხარ, რაღაცებზე უარის თქმა გიწევს. Კი ბატონო, აი მაგალითად ვიცით ბიზნესმენების დამოკიდებულება ბურჯანაძისა, მიზიარებ თუ არა? რომელს? კერძოდ რა? Მან თქვა რომ არ იქნება მჭიდრო თანამშრომლობა, იმიტომ რომ ისინი მიდიან არადასავლური, ეს ერთი და რადიკალური გზით. შალვა, მე ასე შემოვატრიალებდი ამ პასუხს. ზუსტი ციტატა არ არის. ხო, მაგრამ არსი იგივე. არსი არის. ო. ზუსტი ციტატას არც არ მომწონს. საზეპირო არის. შენც გეტყვი ამას, იმიტომ შენ ძალიან ხშირად ამაზე აპელირებ ხოლმე და ხას უსვამ, რომ აი არავინ არ გაბედოს აქ რაღაცა ახალი პოლიტიკური ცენტრი შექმნა. რავითარ შემთხვევაში თუ შესაქმნელია შეიქმნა. რა თქმა უნდა, ბაზრის მოთხოვნა თუ არის პოლიტიკური ბაზრის? ხო, რა თქმა უნდა, პოლიტიკას არ უყარს ვაკუუმი, შალვა რა. Მე ვთვლი, რომ იმ განწყობის ამორჩეველი არჩევნებზე უნდა მოვიდეს, ვისაც გაცრუებული აქვს გული ეგრეთ წოდებულ დასავლეთზე, ხო? მე ვთვლი, რომ ისინი სახლში არ უნდა დარჩნენ. Да, именно, რომ მისცემ ხმას დაავადებულებად ისინი მათაც თანაუგრძნობ. Არა, თანაუგრძნ ეს ხო რამე. თქვენ ხომ არ გაგაცნობული, ბატონო? მე ძალე, ახლა ჩვენ ხო გვესმის უმძიმესი ბრძოლა იქნება არჩევნებში. არ უნდა რომ ესფები დაწყოს. შეიძლება ერთმა მანდატმა, შალვა, ერთმა მანდატმა შეიძლება გადაწყვიტოს როგორ დავაკავებს. ხო. ამიტომ ამას დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა გუბა სანიკიძე იყო ჩვენი სტუმარი, მე და შალვა ხვალამდე გებშტობებით. ნახვამდის გაგაბზანდებოდეთ უყურეთ სუბიექტურად სხვა.